Picometri. Dasubtave Soplio, dasubtave Sakartvelot. Акция Soplioistvis, რომელიც დაიწყო მოწოდებით ჩვენი ქვეყანა, ჩვენი პლანეტა, ჩვენი პასუხისმგებლობა, არის თუ არა რეალური მოწოდება Soplioistvis და Sakartvelosvis. Პროგრამა ეგომეტრი და ჟურნალისტი ბარბარე ბენაშვილი, მოგესალმებით, გამარჯობა, მეგობრებო. Акция Soplioში ai ასეთი სახით დაასუფთავე მსოფლიო ინგლისურად Queen of the World ასეთი აქტი დაიწყო 1992 წელს. Ძალიან საინტერესო მომენტია. Აფროსამ ავსტრალიელმა სპორტსმენმა დაიწყო ეს, როდესაც ნახა, რომ ავსტრალიის სანაპირო ზოლი და ზღვა მთლიანად დაბინძურებული იყო პოლიეთილენის პარკებით და ბოთლებით, პლასტმასის ბოთლებით. Ადამიანმა გადაწყვიტა, რომ დაესუფთავებინა, თვითონ დაიწყო ეს და მთელი ავსტრალია აყვა. Ამის მერე და ფაქტიურად ვალანტიორები, ასეთი ტერმინი არსებობს, მოხალისეები, საერთაშორისო ტერმინია ქართულად, მოხალისეები ჩაერთვნენ ამაში, იცით, და უანგაროდ ასუფთავებენ ყველაფერს. Ამას ჩაერთო მერე მთელი მსოფლიო გაერთიანებული ერების ორგანიზაციის, ანუ გაეროს ეგიდით, მერე მთელი რიგი გარემოსდაცვითი პროგრამა ამუშავდა ამის მიხედვით და ჩაერთო უამრავი ქვეყანა. თქვენ წარმოიდგინეთ, შეიქმნა რუკაც, სადაც მონიშნულია ის ქვეყნები, რომლებმაც დაიწყეს ეს აქცია. დაიწყეს 20 სექტემბრიდან იწყება, 21 სექტემბრიდან იწყება და გრძელდება თითქმის მთელი კვირა, მთელი ერთი კვირა. მესამე კვირა, მესამე შაბათ კვირა არის უიკენდი, რომელიც ესე ვთქვათ, მნიშვნელოვანია ამისთვის და ეს უბრალოდ წელს გრძელდება ბოთელი კვირის გამოგებლობაში. Მე არ მოგესალმეთ, მოესალმები რადიოს. Ეს გავადგენილი ჩხობაზე გახო. Უბრალოდ იმიტომ გაგძელდა, რომ ეს წელს საერთოდ ითვლება ძალიან მნიშვნელოვან წლად. წელს არის ძალიან მნიშვნელოვანი სამიტი, ახლა მიმდინარეობს ემზადება მსოფლიო საერთაშორისო სამიტისთვის და ემატება ამას, რომ კლიმატის სამიტიც არის და მთლიანად ეს კამპანია წლევანდელი პრინციპში ამ მნიშვნელოვან ასე ვთქვათ მოვლენებზე არის მიწვნილი. Ძალიან მნიშვნელოვან მოვლენებზე თქვენ თითოეული თქვენგან ძალიან კარგად ხვდებით, მთავრობებიც ხვდებიან, განვითარებული ქვეყნის მთავრობები მაღალ დონეზე ხვდებიან ერთმანეთს, საუბრობენ ამაზე. Ჩვენ საქართველოს რა პრობლემები გაქვთ, ამისთვის საჭიროა მხოლოდ და მხოლოდ ერთი რა, გამოხვიდეთ სადარბაზოში და ნახოთ რა ხდება. სადარბაზოს გარეთ რა ხდება, ეს კიდე მეორე ამბავია, მიუხედავად იმისა, რომ უამრავი კანონია, უამრავ კონვენციას შეუერთდით, ასე რომ ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. დღეს ჩვენ კიდე საქართველოში დაიწყო ძალიან დიდი პროექტი, რომელსაც ჩვენ პერმანენტულად ვსაუბრობდით, რომელზეც ვსაუბრობდით და გაცნობდით კიდეც, საქართველოს წანეთა მოძრაობა, დედამიწის მეგობრების ინიციატივა ინიციატივით დაიწყო, მთელი კონსორციუმია, ასე ვთქვათ, აქ ამაზე ქალბატონი ნინო დღევანდელ ჩემი სტუმრები გესაუბრებიან და აი განვითარებულმა ქვეყნებმა, რომლებმაც მიაღწიეს გარკვეულ წარმატებებს და მონახეს ის გზები, ის საშუალებები, რომლითაც შეიძლება ნარჩენები, სულ ერთია ეს როგორ იქნება და უამრავი ნარჩენი არსებობს და რომელიც ძალიან ნებისმიერ ჩვენგანს პრობლემას მიქმნის, აი ეს მოახერხა და განვითარებული ქვეყნები ეხმარებიან განვითარებად ქვეყნებს. ამ შემთხვევაში აი ეს დიდი პროექტი, რომელზეც ჩვენ წლების მანძილზე ვსაუბრობდით, შვედეთის მხარემ დააფინანსა და მე დღეს სწორედ აი ეს სტუმრები მინდა გაგაცნოთ. დღეს ჩვენი გაცემის სტუმარი გახლავთ, ქალბატონი ნინო ჩხობაძე, არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოს წანეთა მოძრაობა დედამიწის მეგობრების საქართველოს თანათავმჯდომარე და ქალბატონი ხათუნა ზავდასტანიშვილი, შვედეთის საელჩოს პროგრამების ხელმძღვანელი. მე იმედი მაქვს დაგვირეკავთ, მე ვიცი თქვენ გაწუხებთ და ნებისმიერს უნდა აწუხებდეს, იმიტომ რომ თქვენ წარმოგიდგენთ ის ნარჩენი თქვენ რომ გონიათ რომ არაფერი არ არის, დაუშვათ გააკეთეთ სახლში, შეაკეთეთ, გამოიტანეთ ქუჩაში, დაყარეთ ხომ, დაუშვათ ის ნარჩენი პოლიეთილენის პარკი, ის პლასტმასის ბოთლი, რომელთაც მთელი ჩვენი არაჩვეულებრივი რეკრეაციული სანატორიები დამოფენილია და ზღვის სანაპიროზე სამარცხვინო და მტკვარს რა მოყვება თქვენ თვითონ ხედავთ და თქვენ სიქეთ სოფლებში რა ხდება ძალიან კარგად იცით. მე ვიცი რომ რადიო მსმენელების დიდ ნაწილს ეს აწუხებს, უნდა გაწუხებდეთ, ამიტომ დაგვირეკეთ 2-42-91-92 და ეკო ვიქტორინასაც შემოგთავაზებ, თუ დრო დაგრჩათ. დაგრჩა, დააწესა პრიზი აი ამ პროექტმა, დაასუფთავე საქართველო და იმედია ეს პაკეტი, რომელიც მოგეხმარება, თუნდაც ის რომ თქვენი ეზო, თქვენი სადარბაზო დაასუფთა. ეს არ არის სირცხვილი, იცით, არაფრით არ არის სირცხვილი, რომ გამოხვი
გამოვიდეთ და დაყრილი აიღოთ. არაფერ არ არის სირცხვილი ის რომ ვიღაცა სუტყვა რომ იცით რომ ეს არ არის ტუალეტი ჩვენი სადარბაზო მეგობრებო. აქ თქვენ დადიხართ ჩვენი შვილები დადიან. ეს ნარჩენი არ დაყარ სოფლის მეურნეობაში ვინც ხარ დაკავებული. გამოიყენეთ დოზირებულად ის სამკურნალო დაცვისა და მკურნალობის საშუალებები, იმიტომ რომ ის ნარჩენი და ვისაც შემოაქვს ეს არა, იცოდე ის ნარჩენი უკვალოდ არსა და არ ქრება. მოდით დაგვირეკეთ და ეკო ვიქტორინაც იქნება იმედია. Დიდ მადლობა ქალბატონებო. მსმენელი დაგვირეკავს, იმიტომ რომ ძალიან დიდი პრობლემაა. სხვა შორის აი ეს დიდი აქციები რომელიც დაიწყო, მოყვა კიდეს ისეთი ჩვენ გავაკეთებთ ასეთი მოწოდება, ხო? და იმედი ვიქონიოთ, რომ აი ეს ნებისმიერი პროგრამა და ნებისმიერი კანონმდებლობა იმუშავებს და ჩვენ ვიტყვით, რომ ჩვენ გავაკეთებთ. ნებისმიერმა ჩვენგანმა უნდა თქვათ ეს. Ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის, ქალბატონ ნინო, მოდით გავაგზავნოთ ქალბატონ ნინო. პატარა ანოტაცია პროექტის შესახებ, ჩვენ იმდენ ვილოსაუბრეთ ამაზე. Da, rătăm are ies mișcăvan, zălien mi-a amazat suficient. Pentru că și mă mi-a dat loba otrăsă de zis, tauro băsim istoric rău că ori atât sătii zilean mă colo boli, dar pentru că tot n-a hartnos că dau că dăm loba rău cu xmare bai mașir, asta cu iată nu bine bise amagle bade, musafle bise chartvam cari nărce ne bise martui să cât hrăpș. E cam mesame etapă de aici o amisi, că consorțium și etat lideri organizația marto cu naravart, etat vi gavit pe organizația, sari orkesi, da. Ახალი ორგანიზაცია შემოგვიეთ და რომელიც მუშაობს ცნობიერების ამაღლებაზე და ნარჩენების მართვის საკითხებზე. ეს რომელი ორგანიზაციაა? ეს ახალია, რომელიც იმუშავებს სახელმწიფო ნარჩენებთან მიმართებაში და ჩვენი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის. მე მეც არ გავაგრძელებ, მე მინდა რომ ქალბატონმა ხათუნამ უფრო დეტალურად ისაუბროს, იმიტომ რომ მე უბრალოდ მარტივად ვიტყვი, რომ დღეისთვის ჯერ კიდე ბოლომდე არ არის შედეგები დათვლილი, ბოლო სამი დღე იყო ძალიან დიდი აქცია აქტიურად ამ ციფრებს ვიტყვი. ერთი შემზარავი რაც იყო, დაახლოებით 200 ტონამდე ნარჩენი შეგროვდა მარტო დასახლებულ პუნქტებში, რაც ჩვენ აგვაქვს ინფორმაცია. ეს რომ სადრომელი? აი ყველა მთელ საქართველოში 200 ტონამდე და დაახლოებით 130 ჰექტარს მოვიცავით, სადაც ჩატარდა დასუფთავების აქციები. და კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არ არის ასე ვთქვათ ის ადგილები, სადაც ხდება გამოტანა მოსახლეობის მიერ ნაგვის და დაყრა, ეგრეთ წოდებული არალეგალური ნაგავი, ეს არის ჩვეულებრივი ქუჩებია დალაგებული და ამდენი ნარჩენია აგროვებული. მხოლოდ და მხოლოდ ქუჩები, აქ საუბარი არ არის ხევებზე და ტყის მისადგომებზე და რეკრეაციულ ზონებზე. თქვენ წარმოგიდგენიათ რა მოხდება იქ გლობალურად. ქალბატონო ხათუნა, ალბათ შვედეთი არის ის ქვეყანა, რომელსაც შეუძლია იამაყოს იმით, რომ ის მწვანე ქვეყანა. ხო, მე როგორც ვიცი წყალის კი ისეთი სუფთა, რომ მერი დედაქალაქის დილას თათბირს იწყებს იმით, რომ სუფთა მდინარის წყალს სვამს. აი მე მაინტერესებს იცით, რატომ გადაწყვიტა შვედეთის საელჩო მაინც და მაინც საქართველოში, კავკასიის სხვა რესპუბლიკებში, მე მგონია რატომ მაინც და მაინც საქართველოში ეს პროექტი. Მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმები მაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისათვის. Მინდა გაცნობოთ, რომ შვედეთის მთავრობას აქვს სახელმწიფო პრიორიტეტები და მათ შორის კლიმატის ცვლილებები და გარემოს დაცვა ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრიორიტეტი არის ამ ქვეყნისთვის. აქედან გამომდინარე მისი პოლიტიკა ხორციელდება ყველა საკითხში, მის პოლიტიკას ახორციელებს სხვადასხვა უწყებები, სადაც გარემოს საკითხები გათვალისწინებული არის ძალიან მაღალ დონეზე. თქვენ როდესაც ისაუბრეთ იმაზე, რომ ევროპულმა ქვეყნებმა დავასუფთავოთ მსოფლიო, ესე რომ ვთქვათ, დიდი მონაწილეობა მიიღეს და დაიწყეს, ეს ნამდვილად დიდი ხნის წინ დაიწყო, მაგრამ ამ ქვეყნებმა ყველამ გაიარა ეს გზა და ძალიან მოკლე ხანში შეძლეს ქვეყნის დასუფთავება. ქვეყნის დასუფთავება გულისხმობს ნარჩენებისგან გაანთავისუფლეს ქვეყანა და მათ შექმნეს ახალი ტექნოლოგიები, მათ შექმნეს ახალი მართვის სისტემები, რის მიხედვითაც ნარჩენი ფაქტიურად არ არის უკონტროლოდ განთავსებული. ნარჩენი არის მართვადი, ნარჩენი არის გამოყენებული როგორც რესურსი.
Შვედეთის მთავრობამ საქართველოში ნახა ძალიან სერიოზული პრობლემები. Ნახა იმ კუთხით, რომ გარემოს დაცვითი საკითხები არ არის პრიორიტეტული, იმ კუთხით, რომ არ ხდება საზოგადოებრივი რესურსის გამოყენება და ასევე არც ქვეყანას არ აქვს ის რესურსი და ის ფუნქცია, რომ ძალიან ჩქარა შექმნას ეს სისტემები. Აქედან გამომდინარე, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ დავეხმაროთ არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებიც ცნობიერებას ამაღლებენ, გაუწევენ ასევე ესე ვთქვათ, რეკომენდაციებს და რჩევებს მისცემენ როგორც სახელმწიფო სექტორს, ასევე ბიზნეს სექტორს და მთლიანად მოსახლეობას, რა მიმართულებებით აღმოფხვრან უკონტროლო ნარჩენები ჩვენს ბუნებაში. Ალბათ იცით, რომ ამ პროექტის საშუალებით შეიქმნა რუქა, სადაც განთავსებული არის უკონტროლო ნარჩენები. გულისხმობ იმას, რომ ჩვენი ეს ლამაზი ბუნება, რომელსაც საქართველო რომელსაც ვამაყობთ, კი, პოტენციური სიმდიდრე, ხო? სტრატეგიული სიმდიდრე, რომელთაც შეგვიძლია განვითარდეთ. აგრარული სექტორი, ტურიზმი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ არის ძალიან დაბინძურებული საყოფაცხოვრებო ნარჩენებით, სახიფათო ნარჩენებით და ეს ხდება ყოველდღიურად და ეს ხდება ძალიან დიდი სიხშირით, იმდენად რამდენადაც არ ხდება ქვეყანაში სრული მართვა ნარჩენების. გულისხმობ იმას, რომ შეგროვება ნარჩენების არ არის ჯერ იმ დონეზე მისული, რომ მთლიანად მთელი საქართველო იყოს დაფარული. აქედან გამომდინარე ხევები, მდინარეები, ტყის ნაპირები არის დაბინძურებული ძალიან. მსმენელი გველოდება, ქალბატონება, დიდი ხანია, გისმენ? ალო? დიახ. გამარჯობა. მინდა ჩემი გულისკივილი გამოვთქვა. Это я хла мисмедес მე წელს მისიცენ და ბორჯომის ხეობაში და განსაკუთრებით სოფელ ცემში და სოფელ ტბაზე. აი ეს იყო რაღაც აუტანელი ყურება. მე ვარ 93-ის გადაცილებული კაცი, იქ სოფელი მაქვს და ზაფხულობით ჩავდივარ. აი ეს ხალხი ბავშვებიანაც ერთად დადიან ამ ტყეში, ყრიან. ყველაფერს თუ კი რამ ხელში მოხდებათ პოლიეთილენის დაკია ფარგები, ესე რაქვია ბოთლები, ესე რაქვია. მე ერთერადი ხვის ახოჩები რომ არის და პამპერსები. და როდესაც ვაძებდი შენისკა ზატო აკეთებს ამას, პატარა ბავშვებიც მართულობდნენ. არა, ნი არ დამიგდია. მაშინ მე ვებნებოდი ბებია ჩემი ანასტასია ძგება და მოდის და ხარ ისმეთ. და აბზიოდი ეს მოხუცებული ადამიანი ვაგროებდი. მე ამას მეთად ყრიდი მასე დაკია. იქვე 30 მეტრში, 50 მეტრში გას საპირდიროთ. ის რა თქვია, ყუთები, სანაგვე ყუთები და არ კაძლობენ ჩაყარონ. ერთ შეხები გიცხე, ხალბატონ, რატო ვარ? მე ქალაქიდან ვარ ჩამოსული. კაცო, ქალაქიდან ვარ ჩამოხედი. თავი რა ქალაქიდან ჩა? სადაც დაყვალ შენი კულტურა ყველგანმა გახვდეს. მართალი ძანდებით. აი ქართველი კაცის რაღაც დაუთებრობა, საქმიელება. მე რამოდენიმე დავრეგე ბორჯომის მუნიციპალიტეტში. კაცო, ყურადღება არ მომაქცია. გამოგზავნეთ, მე უთხარი ერთ მილიციამ დაინახო, რომ დადის რაღაცა. გაფრთხილება მაინც მისცეს. ხო, ამაზე ჯარიმა არსებობს. აი ნერვე მოშლილი კაცი ვარ, ვაკურებდი ამას, სწავდი და ესა და ამერჯერ არ დაწყვეტს. მე გზა არის ქოსოპლესზე გადის და სოფელი წმა ცემის არის. დიახ, ულამაზეს. და ესე იგი მანქანიდან ყოფს აგერეთ. გადაგდება ნუ სიგარეტის ნამტავი განაბას. ვერა სიჩქარე უბედური მომანტებული, მე დავრეკე, რა ვთქარი, აქ პოლიცია გააფრთხილეთ, გადავარდა მანქანა, კიდე ხომ უბედურობა მოხდა. ძალიან სამწუხარო არის, დიდი მადლობა ნამდვილად. ძალიან სამწუხარო არის, რომ აი ზუსტად აი აქ გვაქვს სერიოზული პრობლემა მოსახლეობის ცნობიერებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ახსენეთ თქვენ ის არაჩვეულებრივი ადგილები, სადაც ადამიანები მიდიან დასასვენებლად, მაგრამ სამწუხაროა, რომ დღეს დასასვენებელი ადგილს ვერ ჩათვლი ეკოლოგიურად სუფთას, იმიტომ რომ დაბინძურებული არის წყალი, ჰაერი და ნიადაგი და არის დაბინძურებული ძირითადად საყოფაცხოვრებო ნარჩენებისაგან. ელემენტარულად იმ საყოფაცხოვრებო ნივთებისაგან ელემენტები, რომელიც დევს საათში თუ სხვადასხვა ნებისმიერ ნივთში, რომელიც იყრება ენერგოეფექტურ ნატურებში. რა თქმა უნდა, რომელიც ანუ პამპერსი. იმიტომ რომ პამპერსი არის საკმაოდ საინტერესო პროდუქტი. ქალბატონებმა იციან, რომ ეს შემოდის როგორც სამეცნიერო დანიშნულების საგანი და დღეს ის არის მეორე ჩვეულებრივი საყოფაცხოვრებო ნარჩენი. იმას ვერ დაწყო, არ დაწყო, არ შეიძლება, ეს ძალიან დიდი პრობლემაა.
Mă miubrunde binarcene bis sistema salbatu pro da detalepsi calbatoni. No, i sau brebs da șeitle mai scoaga da ce mi-ste mai bici o subralot. Minda avnișnorom. Sep arireba narcene bis arostan. Aris dalien nișnelovani factori. Europis cu ecnebi albat visatu mogzauri europași. Nahavt ramdem fracția ta națiile ben. Iki din gama dinare roșii, iki ne bine amas rogot resursat. Să cartulăm jeruer muacherha, or practia zega da slatski imșralis da. Sueli Narcenis, se vede că da, haris trebuie să arostan. Aseve, cerge robit, araguaxi sistema rom, mohtes, titon, mi Daniel Nagav sa relebze amisi esetkot da haris heba da amisi gamoqeneba meoradat gamoqeneba aseve ar xteba energiis gadamushaveba me ubralot vitqvi ert monatsems shvedetis saxemtsipos politikidan gamomdinare rom 99% shvedetchi tsarmoknili narchenebis mushavdeba retsiklirdeba energia miigeba da mkholot 1% gantavsdeba გავსახრებებსა. ჩვენთან საქართველოს თუ შევადარებთ, ჩვენი მონაცემები არის ძალიან მძიმე, ჩვენთან მთლიან 97 თუ 98% მიდის ნაგავსაყრელზე, რაც იმას ნიშნავს, რომ იხსნება ბუნებაში, იხსნება ნიადაგში და ჟონავს წყალში და მდინარეში და ჩვენ მერე ამას ვიღებთ საკვების სახით, იმიტომ რომ პროდუქტები მოყვავს ალაზნის ველზე. ცირომიციანი ქვეყანა, აგრარული ქვეყანაა და მოდის ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ეს არაფერი უკვალოდ არის. Da, reciclirea se cumpere barba zalian mcire, este tocat anocnili națili, este aris șușam holot, națilo buriv polietilenis botli, sit aripareban telisa cartolo. Da, caldis. Alas națili neoprinit. Zalian cota. Zalian mcire raudelii. Zalian cota. Plasmasis, că ce-mi cuabde, mi-ar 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 Davidne, nu ca tu te-ai hotărât că dai ce am la parcă bebe am temaze. Dacă aș fi, ai trei ram de gomare obara să chis narceni cu ai gasa cu trebuie trogurda. Rana irat ram de gomare obara caldonina mai tare. Caldonina zâlind îți bădiș pe caldon smenel guelo de băci. Mă vei anotă că iubata nu gismen. Alo. Tia. Camarjova. Camarjova. Zâlind bocharul var, caldon barbare ro. Ესეთი გადაცემა მოაწყვეს. ციც ოხარული ვიქნები, რომ ესეთი გადაცემა ძახში რა თქო ხოლმე, რომ ჩვენ ცოტა განვითარებული ქვეყნების ზონეზე მორალურად მაინც დავდგეთ. ძალიან საინტერესოა და ძალიან მიხარია, აი ხალბატონმა რომ ბრძანა, რომ აი ეს ჩვენ ჯანმრთელობაზე მოხმედებს. Da, cum da, bocuzeps. Da, mergi, se simte, da, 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 Taurobașii rog, aici olietele mi se masa la calfmașia cu ceos. Trebuie să vorbim bașii pulia, pirueli, pulii ce risc la pres. Rog, pulii îți dau interesul tău, tot poți da ati kilo, anati kilo, vinți ce apare. La ca să capi chebi, îți le vreau vorbe, sau vreau să fac să mi-l ce, rog, aici schimbul și eu voi descalce. Aici se tira la sa sa. Stimulis moment in amdulat mishnolovani. Es ari motivatsia, romelis autsilebelia da me madlobas utkhtes menels imistvis rom ai ese dasva sakitkhe, imito ro me ჩვენ ვთვლით რომ ერთადერთი საშუალება არის და რაც შეიძლება ჩვენ შევამციროთ ეს ნარჩენის რაოდენობა არის რომ რეციკლირება ანუ გადამუშავება დავიწყოთ.
Aritoara și grobis națeli și groba arhteba, separireba, ca tocmai hatuna magnișna de mețca, usuam has, are italian sota, imitor cu tais magabe, taharagaul magabe, tazunda, batuma sota, schonairat gageta. Nu poți să-mi dadga, ramde dat, ikit cu ebi, sai sat midises, șemt cum șemt, tot ce roan și gageta, etet mare, sunt toroba organizația, separirebi sunt celuba. Ai co, i cât dai suagit, cu ebi s-a admitisim, toro problema. Absolut tot vei tăcme bim smenel, somel tăm bobsul, a gata stimulatia om dai co. Rizgan șert că mă chuen nărcen, chueni nărcen. Bobi lurit cu irek, am cam tot. Nu ge hotem, da vin dot kismend. Camarjeba. Hai să vădăm în orândă dai smet cu a. Rodesa, fazul gădoi băși, adânian ca interes de bici, damuțilul băși, așam ce poți să era de interes de damuțilul băși, am elimitat damuțilul băși, șeptele, vala sfată cu interes de amuțilul băși, vala cu interes de așa să te întârmoțenele, așa așam ce poți să interes, să te cu interes de dat mașin, își izvor la gardul, așa să te cu limarta de la anta, adânian cu obiectul să mașcui, să mașcui, șfede ce tu ești mara, șfede ce ești, zda e treșii armosula. Ეცით მე მინდა ძალიან ესე მოკლე პასუხი გაგცეთ უცბად რა შეიძლება რომ მოსახლეობამ გააკეთოს შემოუერთდეს ამ კამპანიებს და დაასუფთავოს თავისი ეზო თავისი ქალაქი თავისი ქვეყანა როგორ დაასუფთავოთ რუკაზე ნახეთ რამდენი წითელი წერტილი არის ამოირჩიეთ ის წითელი წერტილი და თქვენს ოჯახთან ერთად პატარა წვლილი შეიტანეთ ან ეცით შეუერთით იმ აქციებს რომელსაც ორგანიზაციები ანხორციელებენ ამ კამპანიის Cine este? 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 Unde dacă ați văzut, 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 ați Gomare obari, simitor oesaris, sapčota sisteme bi skadmonaști, čuensko anaši rodesa zaruicit, narčene bi rogor martot, olaperi irtataris, da gada kriljaš, bunebaš, da bunebaš, ratom gaz gonia troji pikreben, buneba tauvi stavze i pikreps, buneba tauvi stavze i pikreps, magram, čuen iz džamteluba nam dvila zijandeba. Čuen ma projekt iz meore pazaši, partnere magak, etes analize bi. Rogor, aici, tali sa interesuš. Narčene bi, es šegid liat web gurzem boiziot alis dabinzurebuli aris nia dagis dabinzurebuli aris da hairis dabinzurebuli aris sadac aris soplis meorneobis nakvetebi ორი განსაკუთრებული რაიონი რეგიონი აღმოაჩინეს მაშინ რომელიც სერიოზული პრობლემის ქვეშ იყო ერთო საგარეჯო და ქარელი და იყო იქ რაღაც ღონისძიებები ჩატარებული იმისთვის რომ რაღაცნაირად კადმიუმი იყო საიდან შეიძლება აღმოჩენილი ნუ ნარჩენისგან რომელიც იყო გადაყრილი მდინარის ნაპირზე ალბათ იცით კადმიუმის სისხლის გადატანას რა თქმა უნდა იმიტომაც ამდე მე ჩვენ ვჩივით რომ რატო ონკოლოგიური აფეთქებები საქართველოს ძალიან მაღალი მაჩვენებლები უბრალოდ კიდე ერთხელ გაუსვამთ Dacă smenele,
დასავლეთ შევიყავი, სუმრად ჩამოსული, ზუგდიდი ჩიგერძო და ერთ-ერთი კარგი ოჯახი, ნორმალურად კარგად განვითარებული. Odezgaz a colaperi pauda, colaperi normalura tikovac, bulismul baguena hebze. Da, treba i serom, na tom cat cartopili, arcitrili, arcimindi, gașemu, armodiu, da, gesim, zavata uci, da. Halic conda uhat colaperi, da. Mere, da, mă interesează, da, mei, wikit, anu, sangreușițian, chefstrian, nagusis, gesim. Și ce scrie, da, mei, uite, ce rog, ce tu gard cu nagistru, da, ti rog, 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 ერთი ათამდე დაშლილი მობილურის და ძველი ელემენტები იმის მაგნიტაფონების ასევე ამოვიტანეს თქვენ წარმოიდგინე დაჭეჭრილი მაცივარ და იქ ამბავი რო იყო ვერ მოგიყვები ბოლომდე ერთი სიტყვით მეორე წელს პირველ წელს არ იყო მეორე წელს გამოიღო რა შედეგი აბსოლუტურად როგორც ძველად ბაბუა ყობოდა ოჯახის რო ყველაფერი ნორმალურად ყვაოდა ისე დაუბრუნდა თქვენ წარმოიდგინეთ მის გარშემო ეს ყველაფერი გესმით? დიახ, დაიბრუნა თვითგანახლების უნარი ყო. რა გავაკეთე შემდეგ? დიახ. იმედი მე მქონდა თხემნარი პლანტაციები მაქვს 3000 ბოლქვამდე დავდგე. და ერთ-ერთ ასე საცდელად გავაკეთე 15-2 მოამოვიტანე 9 მეტრი სიღრმე და 9 მეტრი განი ამოვიღდა. აი ამ ორმოებში ამ 15-2-ში ანუ ეს ცეპისებურად გავშალე სტაბილურად. ჩავყარე ამაში კირი, ჩავყარე ამაში ნატელი. დიახ. თქვენ წარმოიდგინეთ დასავლეთში თხილს უკეთებენ, სასუკს უკეთებენ, რაღაც რაღაცებს უკეთებ ჩვენ აკროეთ მომ. Да, фактиურად ორგანული სისტმიეც. Да, წარმოიდგინეთ არაფერს აქ არ კეთდება და ეს ორმო დაახლოებით 3-4 წელი მუშაობს არაფერი არ უნდა როგორც კი მოწვიმს. Да, თხილს დაავადებებიც აღარ არის ჯანმრთელი. დიახ, როგორც კი მოწვიმს შონა თლიან 1 ჰექტარზე 15-2 და წარმოიდგინე ყველაფერი ამოდის ის ბალახიც კი გეუნები 4-5 წელს ლამის მოტიბოა ის აგიჟებს ამას ყველაფერს და თქვენ წარმოიდგინეთ რამხელა კვლევა იმას მიახცე დადებით იმას რამდენად უარყოფით ის წარმოიდგინე თუ დადებით შედეგსაზე შეიძლება ერთი ჭამ 1 ჰექტარი დააყო გარშემო ნაგავმა. Ძალიან დიდი მადლობა პოზიციისთვის. Ძალიან გთხოვთ, თუ შეიძლება დაუტოვეთ ეთერში, დატოვეთ თქვენი კოორდინატები, ძალიან გთხოვთ. კარგი იქნება თუ დაგვიტოვეთ. ძალიან გთხოვთ, დაგვიტოვეთ. კოორდინატებს, იმიტომ რომ ის რაც ბატონმა მოყვა, ეს არის ძალიან საინტერესო, ეს არის ნამდვილი ცდა, ჩატარებული და ჩვენთვის აქ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა. ძალიან გთხოვთ. ჩვენ მოხარულები ვიქნებოდით, თუ თქვენ დაგვიმეგობრდებით Facebook-ზე დავასუფთავოთ საქართველოს და ამ ისტორიას იქ ჩამოწერთ. Იმიტომ რომ ეს იქნებოდა მაგალითი ბევრი ადამიანისთვის, რომელიც მართლა არ იცის რატო არ მოსდის მოსავალი, რატომ უჭირთ ძალიან ბევრ შემთხვევაში, რატომ არის დაავადებული ხეები, რა ხდება, იმიტომ ძალიან ბევრ შემთხვევაში მიზეზი ზუსტად დაბინძურებული წყალიდან ნიადაგია, ამ შემთხვევაში ჩვენივე ხელით დაბინძურებული. ამიტომ თუ შეიძლება იქნებ ძალიან დიდი მოწიწებით. გთხოვთ, რომ დავასუფთავოთ საქართველოს, დაუმეგობრდით და დაგვიწერეთ თქვენი ისტორია. Და გადაცემასაც დაუმეგობრდით, დაგვიტოვეთ კოორდინატები, ძალიან გთხოვთ. Და კიდევ ორი მსმენელი გავაწანოთ, ძალიან დიდი ბოდი სალაპარაკო ბევრი გვაქვს, პროგრამა ძალიან კარგი, აქცია გრძელდება, მაგრამ მოდით რადიო მსმენელს, ეს არის არაჩვეულებრივი ინფორმაციის წყარო, რასაც რეგიონებიდან გვაწვდიან. გისმენთ? Барбара, ნიჩოლი, გამარჯობა. გამარჯობა. ნინოს მოვესალმები, ძალიან გამახარეთ, რომ ნინო გაგსტუმრათ. ძალიან საჭირო და როგორი კარგი მსმენელი მიყავს, როგორი კარგ საკითხებს სვამენ პირდაპირ, მეც ვეთანხმებით, მაგათ ვეთანხმები და მივესალმები კიდეც აუცი ამასთან ერთად. დიდი მადლობა. ბარბარა, რა უნდა გთხოვოთ, იცით? გარ მარტო გარემოს დაბინძურება არ მე, ჰაერი დაბინძურდა, წვავენ, იცით? კი, კი, ვეთანხმები. ყოველ
ხოლო დილით საღამოსავენ ირგვევ და ხაირი აღარა ვეღარ უნდაკავარ წარში ვინ აკონტროლებს ან ვინ უნდა დააჯარიმოს თუ ვინ უნდა მიუდიდო სადავრეკო რომ მე ეს ხალხი აქეთ პაპიროსის მწევლები ხომ შემიწუხეს გული ფანჯარა ვერ გამიღია იქეთ ნამწავები ხომ არის და არის და ხაირი არ არის ხაირი მე გქხოდით თუ შეიძლება ჩვენ დაგვიკავშირდით ჩემ საქართველოს ძალთა მოძრაობას კოორდინატები მიეცით ქალბატონ ჩემ ტელეფონის ნომერს მოგცემ 599 11 51 და მე დამიკავშირდით არ მომერიდო თუ ვერ გიპასუხეთ მეორედ გადმომირეკეთ თუ შეხვედრაზე ვარ უბრალოდ ვერ პასუხობ მაგ დროს და აუცილებლად გავარკვევთ რა ხდება იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ვის უნდა მიმართოთ უნდა მიმართოთ გარემოს და სამინის დროს ჰაერის დაბინძურებაზე ნარჩენებისგან ანუ დაწვით რომელიც არ შეიძლება წესით და რიგით ზედამხედველობა უნდა აკეთებდეს რეაგირებას ამაზე გადასახადებია ჯარიმებია ძალიან ჯარიმებია სერიოზული ჯარიმებია და დრო ეს კანონი რომელიც უამრავი კანონი მევიღებ ხალხთან დიახ მე ხო წყალტუბიდან გერიგავთ ქუთაისში გახსნეს პლასტმასის აი ბოთლები და მე შემგროვებელი პუნქტია დიახ პუნქტი ადგილები და წყალტუბიდან ტაქსის ხვეწები და მე აქვს წყალტუბიდან და იქ ვაგროვებ თუ რამე დაკლისი სირგული თუ რამეა მარშები და ქუთაისში ვატნები რო სპეციალურად ჩაყარონ და ჯერ წყალტუბში არა ყავს მარა კი ურნები დადგენ ქუთაისში ვიცი ევროკავშირის არა ეს ჯეფის პროექტის და ევროკავშირის ერთობლივი პროექტი ის მიხედვით და უბრალოდ მართლა წყალტუბოში ჯერჯერობით არ არის ამის საშუალება არ არის. აი ეს უნდა დაიწყოს და ბიოდეგრადირებადი პარკები აუცილებელი გახდა გარემოს და სამინისტრო მიიღო. მიიღო გადაწყვეტილება. ეს უნდა გააკეთოს ყველა სავაჭრო ქცემა სირცხვილი აიცით უბრალოდ. შემოიტანეს რამდენიმე სავაჭროს ქცელმა ბიოდეგრადირებადი, მაგრამ არ ყოფნის, არ შველის და მეორესაც გეტყვით. წეხამამობდი სტრუქტურა რომელიც არის ჩვენი ნარჩენებში ეს არის ქახალდი ყველაზე ნაკლებად ხდება პლასტმასის ბოთლი, ცელოფნის პარკი, პლასტმასის ნარჩენები სხვადასხვა რაღაცებიდან დატოვებული, სახიფათო ნარჩენი არის ძალიან ბევრი რაოდენობით ანუ აკუმულატორები და სხვადასხვა ტიპის და მედიკამენტები არის კატასტროფულად ისევ ჩვეულებრივ ნაგავსაყრელზე იყრება. ძალიან ცუდი რაღაცა შევამჩნიეთ ბიოლოგიური ნარჩენის ისეთი ნარჩენი რჩება რომელიც უკვე საქონელიც არ მიირთვას იმიტომ დასავლეთ საქართველოში იცი არ ამის გამოყენება, ცალკე აგროვებენ როგორ წესი, კომპოსტირება საერთოდ დაგვავიწყდა რა არის და ზამწუხაროდ ძალიან ბევრ სოფელში ამის გაკეთება არ ხდება და ჩვენი ორგანიზაციის წევრები მეუბნებოდნენ გუშინწინ ზუსტად რომ ფოთის მერია დაინტერესდა კომპოსტირებით, იმიტომ ჩვენ წევრებს აქვთ კომპოსტის ორმო და მივიდა სპეციალურად და ნახა როგორ კეთდება კომპოსტი. ქალბატონ ვიოლეტას აღუბად ხო? ქალბატონ ვიოლეტასთან დიახ იყვნენ და ნახეს, მაგრამ ეს ნახვა არ შველის ამას. ამას უნდა უკეთება, იმიტომ რომ პარკებში, სკვერებში, როცა აგროვებენ ფოთოლს, ის კომპოსტირების ორმოსში უნდა ხვდებოდეს და არა იწვოდეს. იცით თქვენ რომ გახსოვთ რომ ჩვენ ქონდა კომპოსტის ორმოები დაყენებული მუშთაეთის პარკში, ვაკის პარკში, ფაქტიურად აღარ არის. ამას აგზანდით მნიშვნელობა. სამშენებლო ნარჩენი. სამშენებლო ნარჩენი ცალკე კატეგორია, იმიტომ რომ მე აღარ მითქვია. სამშენებლო ნარჩენი ეს არის კატასტროფული მდგომარეობა, იმიტომ რომ თუ სადმე დარჩა ყველგან ყრია და ყველაზე მეტი პრობლემები აქვს თბილის ძალიან ბევრ შემთხვევაში და რეკრეაციულ ზონებს სადაც კურორტები ვითარდება. კურორტები ვითარ თბილისის იყო აბასთუმაში ისეთი პრობლემაა სამშენებლო ნარჩენის არ იციან საწაიღონ იგივე პრობლემა ყველა სოფელში ყველა ქალაქში სადაც აი შენდება ხო სასტუმრო იმისთვის რომ ტურისტი მიიღოს და რეალურად ყრია ნაგავი ეხა ის ფოტოები რაც გავცელდა Facebook-ით უბულთან დაკავშირებით სადაც ნაგავი ეყარა ყველგან და ეს ტურისტებმა გაავრცელეს ეს იცით რომ ეს არის კატასტროფული სურათები და ეს არ არის ეს ყოველ წელს ხდება. იმიტომ რომ წელს დაალაგა მესტიამ, მაგრამ
ასევე დავამატებთ თეთრის ჯვართან ასასვლელი ადგილი, რომელიც ეხა სამში ვასუფთავებთ. სუფთავდება და აქვე გავახმოვანებ ამ პროექტის ფარგლებში შვედეთის საელჩო თვითონ იღებს მონაწილეობას თავის პარტნიორებთან ერთად 3 ოქტომბერს, გალბატონო 10 თუ 11 საათზე. რომელსაც უნდა მოვიდეთ, მე 10-ზე ვკრიბავთ ნაწილს. როდის? 10 საათზე იქნება შეკრება სპორტის სასახლესთან და პირდაპირ მე მგზავრობით ცხეთაში, მაგრამ ნაწილი მოდის პირდაპირ. ვისაც სურვილი აქვს შეუძლია თვითონ თავისი ფეხით წამოვიდეს და მივცეთ ესე ვთქვათ ის გადამდები მაგალითი, რომ უბრალოდ ეს კულტურული მემკვიდრეობის ადგილები შევინარჩუნოთ სუფთად და დავასუფთავოთ, ყველამ ერთად დავასუფთავოთ. მარტო ჭიქაში არ არის სამრევლოში ეს გასაკეთებელი სუფთა. კი, სამწუხაროდ ჯერჯერობით მარტო ჭიქაში გვაქვს. ეს ეხება ქვევით რესტორნებსაც, სხვათა შორის დიდი უზარმაზარი ქსელია, რომელიც დარწმუნებული ვარ ალბათ საკანალიზაციო კოლექტორი არ უშავს. არა, კიდე დამატებითი პრობლემაა, რომ საკანალიზაციო ეს ცალკე თემა, იმის გარდა ნარჩენებია გადაყრილი ლი პირდაპირ ხევებში, ესეც არის. დიახ, და არ შეიძლება ამას ვაფიქსირებთ უბრალოდ. კიდე მსმენელი გველოდება. აა, ციხას გველოდა, უკაცრავად დიდ ბოდიში მაგნებდა ქალბატონი, ვერ ვახერხებთ, იმიტომ რომ სათქმელი შედაც ბევრია, იცით, იმიტომ რომ პროგრამის ამ პროექტის შედეგებია ძალიან საინტერესო თვითონ, იცით, იმიტომ რომ ამ პროექტმა მოიცვა მთელი საქართველო, თითქმის ყველა ხევი, ყველა უბანი და აი მათ თვალწინ დაგროვდა ეს ყველაფერი, აი ეს მონაცემი. იმიდან დარგობრივი სამინისტროების ჩართვაც ქალბატონინო მე მგონი არ არის საჭირო. არა, იცით რა, ჩვენ არ ვთავთ არავის, ჩვენ უბრალოდ მოუწოდებთ ყველას და ჩემდას გასახარებთ, ესე იგი მთლიანად მთელ საქართველოში ყველა მუნიციპალიტეტებში ძალიან ბევრი საინიციატივო ჯგუფი დაგვიკავშირდა. რომელმაც გვითხრა მოხალისებით, რომ აი თვითონ ჩვენ წავედით, მარტო თბილისში არ იყო ის სამი გავაკეთეთ ჩვენ თვითონ ორგანიზება კონსორციუმმა, მაგრამ ძირითადი კიდე დამატებით საკრებულო, ცალკე მოხალისეები შემოგვიერთა და ახლობთ 8 წერტილი დასუფთავდა მარტო თბილისში. რა ასაკის ხალხი და რა კატეგორიის ხალხი შემოგიერთა, ძალიან მაინტერესებს. სხვა კატეგორია, დაწყებული პენსიონერებიდან დამთავრებული სულ პატარა ბავშვებით. აი საერთოდ ყველაზე კარგია ეს მონაწილეობა, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი აქ იყო, რომ შუა ხნის ახალგაზრდები, სტუდენტები იყო ყველაზე მეტი. ახალგაზრდობა ის ყველაზე მნიშვნელოვანი, ძალიან კარგი იქნება თუ უმაღლეს სასწავლებლებში ჩატარდება ეს რაღაც, იცით რა, აი თქვენ ცნობიერების ამაღლებაზე საუბრობდით ახლა ჩვენ ქალტონ ხათონ ქალტონინო. იქნება უმაღლეს სასწავლებლებში ესეთი აქციები, რაღაც სავალდებულო მკაცრავად რა, აი სავალდებულოდ მიმაჩნია რომ ჩატარდეს ის. სავალდებულო. ან რაღაც შეხვედრები, ან რაღაც ძალიან რთულია სავალდებულოდ გაკეთო ადამიანს შინაგანად არ აქვს ეს მოთხოვნა. გავზარდოთ ისიც ეს. აი ეს უნდა გავზარდოთ უბრალოდ. და იქნებ დავაძალოთ ჯერ და მე ჩვევაში გადავა. აი აქ ერთი მომენტია, მე უკაცრავად ქალბატონ ხათუნა ელემენტარულად ვიტყოდი, მე არ მიმაჩნია რომ ეს ყველაფერი მარტო სკოლიდან უნდა მოდიოდეს. რატომღაც ყველას გონია რომ მარტო სკოლაში თუ გაკვეთილებს ჩავატარებ და საბავშვო ბაღებში ეს უშველის ამას ეს არ უშველის. მე ვფიქრობ რომ თქვენი დახმარება გვჭირდება ქალბატონ ჯული, ჟურნალისტების დახმარება გვჭირდება. ამაში სენსაცია ნამდვილად არ არის, მაგრამ თითო საათი თითო კვირაში რომ ყველა ტელევიზია მიუძღვნას და რადიომ ამ საკითხს უფრო მეტი რამე გაკეთდებოდა. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონინო, მე იმედი მაქვს საზოგადოებრივი მომწყებელი ამას რადიო აკეთებ და აკეთებს დიდი ხანია თქვენ იცით ამას და ტელევიზიაც ალბათ მომავალ კონკურსში გაითვალისწინებს ამას, რომ ეს უნდა იდოს ეს თემა სირცხვილე 21 საუკუნეა და ჩვენ ვართ კლიმატის ცვლილების ნებოთ გაეროს ყველა, მე მგონი დამეთანხმებით ქალბატონო ხათუნა, ჩვენი მთავრობის წარმომადგენლები ესწრებიან ასეთ აქტიურ შეხვედრებს, ჩვენ ვართ აქტიურ სეისმურ ზონაში, ჩვენ ვართ თულილერი რელიეფის ქვეყანა, ჩვენ ამდენი პრობლემა გვაქვს, ჩვენ შეგვიძლია ეს უბრალოდ ეს ნარჩენი ოქროთ ვაქციოთ, ისევე როგორც უნდაც ესპანეთმა რაღაცნაირად. ხო არის ქვეყნები, რომლებსთვის ნარჩენი ნაგავია, ვისთვის ოქროა. აი ეს ამ დევიზით გავაკეთოთ. და გავაკეთოთ. ეთანხმებით ჩვენ ამ პროექტის საშუალებით გვინდა სამოქალაქო პასუხისგებლობის გაზრდა მიმართულებით და გარემოსთან მიმართებაში სხვადასხვა დახმარებას უწევთ, სხვადასხვა გზებით უწევთ დახმარებას. აი მინდა ახლა აღნიშნო, თქვენ ალბათ გააგრძელებთ საუბარს ნარჩენებთან მიმართებაში.
ჩვენში, მაგრამ ჩვენ გვინდა შვედეთის მთავრობის ინიციატივა საქართველოში გავახმოვანო. 30 სექტემბერს 17 საათზე ევროპის სახლში შვედეთის საელჩოს და შვედური ინსტიტუტის თანამშრომლობით გაიხსნება შვედეთის გარემოს დაცვისადმი მიძღვნილი დღეები. ეს მოიცავს ძირითადად გამოფენას, სხვადასხვა შეხვედრებს, მაგრამ თვითონ თემატიკა არის კლიმატის ცვლილებების პირისპირ, რომელიც ასახავს შვედი და ქართველი მხატვრების კარიკატურების კრიტიკულ ხედვას. ესეთი ინიციატივა შვედეთმა დიდი ხანია დაიწყო და მასში უკვე მონაწილეობას იღებს 23 ქვეყანა და საქართველო ეხლა შეუერთდება. 15 ქართველი კარიკატურისტი და 15 შვედი მიიღებს ამაში მონაწილეობას და გამოფენენ ამ სურათებს, რომელიც შედეგადაც შემდგომ იქნება უკვე საუბარი, როგორი არის ხედვა და რამდენად სატირას და იუმორსაც აქვს აქ ადგილი. ასევე იქნება კარიკატურისტი ერთ-ერთი დანიშნულებაც ესაა, ხო? შვედეთის გარემოს დაცვითი პოლიტიკის მიზანი არის 2020 წლისთვის შექმნა საზოგადოება, სადაც ძირითადი გარემოს დაცვითი პრობლემები გადაწყვეტილი იქნება. ეს არის დაპირება მომავალი თაობებისათვის, რომ მათ ექნებათ სუფთა ჰაერი, ჯანსაღი, საარსებო გარემო და ბუნებით ტკბობის მრავალფეროვანი შესაძლებლობები. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ამ ხერხით მოხდება ეს პატარა წვლილი შეტანა ამ საზოგადოებრივი ცვლილებების ამაღლებაში და ვთვლით, რომ აუცილებლად უნდა ნახოს ეს როგორც ძალიან პატარა თაობა, ყველა თაობა. კი, ჩვენ მივიწვევთ სტუდენტებსაც და მოსახლეობასაც მომწოდ. ჩვენ აუცილებლად დავესწრებით, შედეგებსაც გავიგებთ, როგორი იქნება და რაც ყველაზე მთავარი, ჩვენ ეკომ ვიქტორინის მსმენელიც გველოდება, მე ძალიან მინდა ის, რაც დააწესა ამ პროექტმა, ეს წაიღოს რადიო მსმენელმა, გამოიყენოს და დაასუფთავოს თავისი ეზო კარი, არაფერი არ გვეჭერს ისეთ. გაიხსენეთ სპორტსმენი აფროსანი, რომელმაც ფაქტიურად პირველმა დაიწყო, ჩვენ ვისაუბრეთ ამაზე, აი ეს აქცია, რომელიც თელმა მსოფლიო მაიტაცა და რომელშიც ჩართული ვართ ჩვენ და როგორც ნახეთ, არამარტო მსოფლიო რუკა, ჩვენ საქართველოში და რუკა გვაქვს გასაკეთებელი და რა კარგი იქნება გაკეთებულია, ხო, აი ის დაბინძურებული ორი რაიონი, ეს დაბინძურებული რაიონების რომ შემცირდება, იცით, ეს იქნება ძალიან დიდი მიღწევა და თითოეული ჩვენგანი მუხალისებმა უნდა მივიღოთ ამაში მონაწილე, არ დავყაროთ. აი ელემენტარული რაღაც ქალბატონებო და ბატონებო, ყველა დედის გასაგონად, მე მინახავს პატარა დედა და შვილი მოდიან ნაყინს ჭამენ და ბავშვმა დააგდებინა დედა მძირს ნაყინის ქაღალდი და როს შენიშვნა მივეცი, იცით, ძალიან ცუდად შემომიბრუნდა, მაგრამ მეც კარგი კირკეტი კაკალი ვარ, იცით, მე ავიღე და მე ჩავაგდე. არ არის ეს სირცხვილი, მიეცით შვილებს მაგალითი. დაგვირეკეთ, იცით, ვინ იყო ეს სპორტსმენი 2:40-91-92, 2:40-92-92, ჩვენ ცოტა დრო გვაქვს. ახლა მაინტერესებს ქალბატონო ნინო, ერთადერთი თქვენ მოაწერეთ ხელი ოზონის შრის დაცვის კონვენციას მახსოვს და იმ თელ რიგ აქციებს. აბატეთ ქალბატონ ხათუნა, ეს არის ერთადერთი დიდი გარემოს დაცვითი აქცია, რომელიც მსოფლიომ გადაწყვიტა და შევინარჩუნა და საქართველოს ჩაერთო ამაში. მსმენელი დრო ცოტა გვაქვს, გისმენთ? გაიჩა. ალო, გისმენთ? დიახ, გამარჯობათ ქალბატონო, გამარჯობათ. გამარჯობათ. ძალიან ხო, თქვენი ჯირიმეთ ეს ლილოს ნაგავსაყველზე რამე თქვით რა, თქვენი დავიხოცოთ ეს ხალხს. აუ, ვიცი, ვიცი, ეს აბსოლუტურად სწორი თემაა. ლილოს ნაგავსაყველთან დაკავშირებით ჩვენ ძალიან ბევრი კვლევა ჩავატარეთ. პრინციპში თბილისის მერია დაგვპირდა, რომ რაღაცას გააკეთებდა ამასთან დაკავშირებით, ჯერჯერობით არაფერი არ ჩანს და ვეთანხმები. მე ვიცი, რომ საინიციატივო ჯგუფი შეიქმნა ლილოში ახლა ბოლოს და საქართველოს ძალთა მოძრაობა ვერძე დაუდგებით იმისთვის, რომ მოვიძიოთ ტერიტორია, სად შეიძლება იყოს გადატანილი, იმიტომ რომ იმას არაფერი არ ეშველება, თუ არ გადავიტანეთ ეს იმ ტერიტორიიდან და არ გავაკეთეთ სწორი კონსერვაცია.
Azerom, Italia, din Madloba, ca o tonebă, studiașim obzane, bistuis, Nino, Chobadze, sa cartul ăsta, anete mozrova de dame, ismi govori, bisa cartul ăsta, anete auge domare, ocioni stu maride, hatuna zalde stane și ulișo de tis, alceos programe, bisa chem zvane, din Madloba, studiașim obzane, bistuis, me imediat maxro, meți amoval, în juriscă alte biscăsăți mai întâi circulia, circulia. Am obținut, am obținut. Juari, ari arhitectul. Special. Atunci este în soplu arhitectul. Ii, magram sună găvșia. Ai eșarit uvedur. Mă odhet eleva subtăut. Argit, Italia de îmi adloba. Gătse mă zemușam de jurnalisti barbare bănașule. Chmis regisori tine tine să îmbătem. Mă mal ce cuadram de. Mă obținut în soplu internet să și radio RTG da. Facebook se va lua de bit cuinti în adă. Și nici nu epsta. În atac am da. Mă trebuie să trat ușele. Mă trebuie să trat ușele.